მაქვს სული? არა ვაფშე. ნუ ხო არა მაქვს რაღაცა. ეგეთ მე წინე ცოტა იქით. ხო. აი ეგა, всё. მე მგონი სწორად მოვედით, რა. უცივა ბიჭო, რა ვიცი, ბელიაშვილის 103-იო და. ხო არ ნერვიულობ. ცოტა. ყველაფერი კარგად იქნება. აბა ჩვენ ვიცით. წავედით. როგორი სიმშვიდე არის. ხო ბიჭო, ეწყობა ამათი უფროსი მაგარი მორწმუნე უეჭველი. გამარჯობა. გამარჯობა, ჩვენ გასაუბრება. მე გურამი ვარ. შეფი. მე ნუკია და უფროსის კაბინეტი ზევით არის. გამოცდას თუ ჩააბარებთ, ჩემთან გელოდებით. ბაზილიკებო. რა ბაზილიკებო ამას შიგ ხო არა აქვს? არა ბაზილიკა ძალიან სასარგებლო მცენარეა, კომპლიმენტი გვითხრა უეჭველი შენ ძმობას ფიცაო. ო, მაგრა გაქვო. ე. აქ რასაც უყურებ, დიდი გამოცდილება გქონიათ სამზარეულოში მუშაობის. კი, ჩვენ ფაქტიურად კონსერვატორები ვართ. ინოვატორები. ხო, ინოვაციურები, ექსტრავაგანტულები, ინტროვერტულები, ნუ მოკლედ გამომგონებლები ვართ. მაგრები ვართ. რა. ძალიან კარგი, აქ ზუსტად ახალი სისხლი მჭირდება, ვინც ამ ადგილს სიცოცხლეში დაბერავს. აქ ყველაფრის საშუალება გექნებათ, რომ ფრთები გაშალოთ და გამოავლინოთ თქვენი შესაძლებლობები. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება კრავჩი. აგვიყვანეთ? ასე გამოდის. გეფიცებ როგორ მჭირდებოდა, იცი, იმენა არ დაგაღალატებთ, აი არასოდეს აგაყვავებთ რა. მეც მაგ მინდა, არ ჩაიჯვათ. მადლობა. არასოდეს არ ჩავიჯვავთ. მადლობა. წარმატებები. მოგესალმებით მეგობრებო. გაიცანით ჩვენი ახალი თანამშრომლები. გამარჯობა. გამარჯობა, კია. ბაზილიკებო. ჩვენთან ვინც მუშაობას იწყებს, გამოცდის ჩაბარება მოუწევს. სამზარეულოში მოხვედრას დამსახურება ჭირდება. სამზარეულო ომია. მერე ვიომოთ ჩვენ. წარმატებებს გისურვებთ. შაშტუალ. 10 წუთში ჩემთან ამოდი.